ავიაბაზარი აღდგენის ეტაპზე ვიზიარმა ქუთაისში ბაზა დააბრუნა და ხვალიდან 6 ახალი მიმართულებით ანახლებს ფრენას. დაიტვირთა ბათუმის საერთაშორისო აეროპორტით, სადაც ამ ეტაპზე 19 ავიაკომპანია კვირაში დაახლოებით 115 სიხშირით ოპერირებს. ავიაკომპანიები ბრუნდებიან თბილისშიც. როგორ მიმდინარეობს საჰაერო ბაზრის აღდგენა, როგორ შეიცვალა პანდემიის შემდეგ ბაზარი და ტურისტების მოსაზიდად რომელ ქვეყნებზე გაკეთდება აქცენტი. ამ თემაზე სასაუბროთ ჩვენი სტუმარია ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილე მარიამ მხრიშვილი. მოგესალმებით და მადლობა გადაცემაში მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს. ქართულ ავიაბაზარზე უცხოური ავიაკომპანიების აქტიურობა შეინიშნება ხვალიდან ბაზას აბრუნებს ვიზიარი ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში. რა გათვლებით ბრუნდება უნგრული ავიაკომპანია ქვეყანაში და რას ნიშნავს ეს ზოგადად ქართული ავიასივრცისთვის? მოგესალმებით, მოგახსენებთ, რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება, შეიძლება ითქვას წლის ერთ-ერთი ყველაზე დიდი მიღწევა, რომელიც ჩვენ ქვეყანას შეეძლო, რომ გაეკეთებინა COVID პანდემიის პერიოდში არა მხოლოდ ავიაციის ინდუსტრიისთვის, არამედ ასევე ტურიზმის სექტორისთვის. მოგეხსენებათ, რომ ავიაკომპანია ვიზიარი არის ჩვენი ერთ-ერთი ყველაზე სტრატეგიული პარტნიორი ავიაკომპანია, რომელსაც წლების განმავლობაში, რა თქმა უნდა, ორივე მხარის თავდაუზოგავი შრომის შედეგად შეძლო ის, რომ ქონდა არაერთი ბაზა ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში და პანდემიიდან გამომდინარე, როგორც ყველა სხვა ავიაკომპანია, მათაც რა თქმა უნდა გაუჭირდათ ოპერირება საერთაშორისო ბაზრებზე და აქედან გამომდინარე სამწუხაროდ მოხდა ისრულება, რაც მოხდა. ამიტომაც ჩვენი ამოცანა ნომერი პირველი ბოლო პერიოდის განმავლობაში განსაკუთრებით მას მერე რაც საზღვრების ფრთხილი გახსნა დავიწყეთ, იყო ის, რომ ჩვენს გაფართოებულ და გალამაზებულ ქუთაისის აეროპორტში პირველი რაც გვინდოდა რომ მომხდარიყო, ეს იყო როგორღაც თუნდაც პირველი ბაზა დაბრუნებულიყო ვიზიარის. მე ძალიან მოხარული ვარ, რომ დღეს შეგვიძლია უკვე ღიად ამ თემაზე ვისაუბროთ, რომ 1 ივლისიდან ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში ბრუნდება ავიაკომპანია ვიზიარის პირველი ბაზა, რაც ნიშნავს იმას, რომ პირველ რიგში ეს ხელშეუწყობს ევროკავშირის ქვეყნებთან პირდაპირ საჰაერო მიმოსვლის არსებობას, უკვე უფრო მეტი სიხშირით და უფრო მეტი მიმართულებით, მაგალითისთვის დღეს ჩვენ ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში, მათ შორის ავიაკომპანია ვიზიარი და უმთავრესად ვიზიარი ოპერირებს 8 მიმართულებით, 8 ევროპულ მიმართულებაზე, მას მერე რაც ბაზა 1 ივლისიდან დაემატება აეროპორტს, ჩვენ გვექნება უკვე 14 მიმართულება. რა თქმა უნდა, ეს მნიშვნელოვანი არა მხოლოდ ავიაციის კუთხით, არამედ თვითონ ტურისტული ნაკადების მოზიდვის კუთხით და მეორე, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ეს რა თქმა უნდა ბაზის არსებობა აეროპორტში ხელშეუწყობს ახალი სამუშაო ადგილების შექმნას, რადგან განსაკუთრებით იმერეთის რეგიონში და არა მხოლოდ განსაკუთრებით საინტერესო დასაქმების ადგილია აეროპორტი ზოგადად და რა თქმა უნდა თვითონ ვიზიარი როგორც ერთ-ერთი დამსაქმებელი. თქვენ ერთ-ერთ განცხადებაში თქვით, რომ ქუთაისის აეროპორტის განვითარება არის ერთ-ერთი მთავარი ამოცანა და გაქვთ პროექტი, მიგეგმება პროექტი, რომლის ფარგლებში ქუთაისის აეროპორტისა და იმერეთის ცნობადობის ბმა იქნება გარდაუვალიო. რას გულისხმობს ეს პროექტი მოკლედ რომ ძალიან მოკლედ პროექტი გულისხმობს იმას, რომ ჩვენ გვინდა მეტი ავიაკომპანია ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში, რაც ნიშნავს მეტ პირდაპირ რეისს ჩვენ სტრატეგიულ სამიზნე ქვეყნებში, რითიც ჩვენ შეძლებთ, რომ გადმოვიყვანოთ მეტი ტურისტი და შემოვიყვანოთ მეტი ტურისტი ჩვენ ქვეყანაში. პირველ რიგში თავისი ადგილმდებარეობიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, მთავარი აქცენტს იმსახურებს იმერეთის რეგიონი, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ის სიკეთე, რაც ქუთაისის აეროპორტის გაძლიერებით იმერეთის რეგიონში შემოვა, ეს არ იქნება სიკეთე მათ შორის სამეგრელოს რეგიონისთვის ან ნებისმიერი სხვა მათ შორის დედაქალაქისთვის. ასე რომ ჩვენ მე დღეს ვხედავ იმის საჭიროებას, რომ ჩვენ უფრო მეტი ყურადღება დავუთმოთ იმერეთის რეგიონს, მოგეხსენებათ, რომ ჩვენი ქვეყანა ძალიან მდიდარია იმ კუთხეებით, რომელიც გვაქვს და ჩვენ რა თქმა უნდა ვცდილობთ, რომ ყველას სათითაო დავუთმოთ ის ყურადღება, რომელსაც იმსახურებენ, მაგრამ ვფიქრობ, რომ დრო მოვიდა იმისთვის, რომ ჩვენი ახალი სამიზნე ობიექტი ქვეყნის მხრიდან გახდეს იმერეთი, ქუთაისი, იმისთვის, რომ ქუთაისის ცნობადობა, იმერეთის გაზრდილი ცნობადობა ხელშეუწყობს აეროპორტების გაძლიერებას, იმისთვის, რომ ჩვენ უფრო მეტად შევძლოთ ავიაკომპანიების დაინტერესება და მეორეს მხრივ ჩვენ ასევე ცალკე მდგომ პროექტად ვფიქრობთ ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციისა და გაერთიანებული აეროპორტების თანამშრომლობას, იმისთვის კიდევ ერთხელ, რომ ავიაკომპანიებს გაუჩნდეთ მეტი რესურსი და მეტი ნდობა ქუთაისის როგორც მიმართულების მხრიდან და რა თქმა უნდა მეორეს მხრივ ეს ხელშეუწყობს იმას, რომ როდესაც ტურისტი ფიქრობს თუ საწავიდეს დასასვენებლად იქნება ეს საქართველოს და საქართველოში თქვა კონკრეტული მიმართულება თუ ნებისმიერი
სხვა წერტილი მსოფლიოში, ეს დაეხმარება ჩვენს მიმართულებას, რომ გაზრდილ ცნობადობასთან ერთად მოვიზიდოთ მეტი ტურისტი ევროკავშირის ქვეყნებიდან განსაკუთრებით იმერეთში და შემდგომში მთელი მსოფლიოს მასშტაბით. შემდეგ თემას ერთ კითხვაში გავაერთიანებ. ქუთაისიდან ასევე უკვე ოპერირებს ყაზახური Fly Aristani და ამ მიმართულებით ზოგადად ყაზახურ-ქართულ ურთიერთობებთან დაკავშირებით ჩატარდა TBC კაპიტალის მონაწილეობით კვლევა. რა გამოიკვეთა, როგორია ორ ქვეყანას შორის ტურისტული შემოდინებები და კეთდება თუ არა ერთ-ერთი მთავარი აქცენტი წელს ყაზახეთს? ყაზახეთი ყოველთვის გამოირჩეოდა ჩვენთვის სტრატეგიული მნიშვნელობით. ჩვენ ხედავთ, რომ წლიდან წლამდე მზარდია ტურისტული ნაკადები ყაზახეთიდან. რა თქმა უნდა, ამაში ჩვენ გუნდს უდიდესი წვლილი მიუძღვის, ისევე როგორც კერძო სექტორს და თავად პარტნიორ ავიაკომპანიებს. რა თქმა უნდა, COVID პანდემიიდან გამომდინარე, ახლაც გამოკვეთილია ის დინამიკა და ის ინტერესი, რომელიც ყაზახური ტურისტული კომპანიები და ტურისტებისგან ჩვენი ქვეყნისადმი არსებობს. კარგი მაგალითია ავიაკომპანია არისტანი, რომელიც პირველად ოპერირებს ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში და მხოლოდ მისასალმებელი და სასიხარულო ის დინამიკა, რომელიც ჩვენ გვაქვს, მაგალითისთვის საწყის ეტაპზე მათ დაიწყეს ოპერირება 2 ქალაქიდან, დღეს უკვე 4 ქალაქიდან არის, იზრდება სიხშირეები, უკვე ავიაკომპანია გადადის კვირაში 3 სიხშირით თითოეული მიმართულებიდან და ჩვენ ვხედავთ იმას, რომ რეისები ფაქტობრივად სავსე ჩამოდის, რაც ნიშნავს იმას, რომ მეტ ყაზახ ტურისტს უნდა ჩვენ ქვეყანაში პანდემიის მიუხედავად მოგზაურობა, რაც კიდევ ერთხელ, რა თქმა უნდა, ზრდის შესაძლებლობებს ახალი სამუშაო ადგილების შესაქმნელად, მეტი ტურისტული ნაკადების მისაღებად, მაგრამ რაც თავარია, უსაფრთხოდ იმ რეგულაციებით, რომელიც ერთობლივად შევიმუშავეთ ჯანდაცვის სამინისტროსთან ერთად. საინტერესოა, როგორია კიდევ ერთი ავიაკომპანიის Ryanair-ის გეგმები, როდიდან აპირებს ეს კომპანია ოპერირების განახლებას საქართველოში, რა სიახლეები გვაქვს ამ მიმართულებით? მოგახსენებთ, რომ ჩვენ გუნდს მუდმივად გვაქვს კომუნიკაცია და მოლაპარაკებები ჩვენთვის სტრატეგიულ პარტნიორ ავიაკომპანიებთან, Ryanair-იც ასევე მოგახსენებთ, რომ არის ჩვენთვის ერთ-ერთი ღირებული ავიაკომპანია, თუმცა ჩვენ ძალიან გულწრფელები უნდა ვიყოთ, რა ხდება ზოგადად გლობალურ საავიაციო ბაზარზე, როდესაც ჩვენ საუბრობთ ავიაკომპანიებთან და გვაქვს მოლაპარაკებები, დღეს უკვე აღარ არის ის მიდგომა, როდესაც სახელმწიფო აქტიურობს და მეორე მხარეს, ანუ ავიაკომპანიას უბრალოდ გადაწყვეტილების მიღება ჭირდება. დღეს არის მდგომარეობა, როდესაც გლობალურად ავიაციის ინდუსტრია არის უპრეცედენტოდ დაზარალებული, რაც ნიშნავს იმას, რომ აქ საუბარი გვაქვს ძალიან დიდ ფინანსურ ხარჯებთან, გლობალური სიტუაცია ეპიდემიოლოგიიდან, რა თქმა უნდა, გასათვალისწინებელია და აქ ერთადერთი საკითხი არის ის, რომ ავიაკომპანიებს ძალიან უნდათ საქართველოში დაბრუნება, თუმცა შექმნილი გლობალური ვითარება მათ არ აძლევთ იმის საშუალებას, რომ ეს გადაწყვეტილებები ისევე სწრაფად მიიღონ, როგორც მათ ამის ფუფუნება ჰქონდათ COVID პანდემიამდე. ჩვენ იმეც ვიქონიებთ, რომ მალე ვიხილავთ, მათ შორის Ryanair-საც ისევე როგორც სხვა ავიაკომპანიებს ჩვენს საავიაციო და ტურისტულ ბაზარზე, თუმცა კიდევ ერთხელ ეს მალე არის კითხვის ნიშნის ქვეშ, იქიდან გამომდინარე, რომ დამოკიდებულია ძალიან ბევრ გლობალურ ფაქტორზე, რითიც ავიაკომპანიები იხელმძღვანელებენ. თუმცა ჩვენ არ დავაკლებთ მონდომებას და აქტიურობას. ზოგადად საინტერესოა თქვენი შეფასებით, რამდენად სწრაფად მიმდინარეობს ფრენების აღდგენის ტემპი, რამდენად სწრაფია და თუ შეგიძლიათ დავგიანონსოთ, კიდევ რომელ ავიაკომპანიებს უნდა ველოდოთ ქართულ ავიაბაზარს? პირველ რიგში აღდგენის ნაწილში მოგახსენებთ, რომ სულ რამდენიმე დღეში ჩვენ გამოვაქვეყნებთ ივლისის მონაცემებს, სადაც საკმაოდ შტამბეშტავი ციფრები გვაქვს აღდგენის კუთხით, თუმცა რაზეც დღეს უკვე შეგვიძლია რომ ვისაუბროთ, ეს არის ივნისის მონაცემები. ორ მონაცემს გაგიზიარებთ, ეს არის პირველი, რომ ავიაკომპანიების რაოდენობა, რომელიც უკვე ჩვენ ქვეყანაში არის COVID პანდემიის რეალობაში, ასე რომ ვთქვათ, ივნისის მონაცემებით უკვე აღდგა 64%-ით, ანუ ის რაოდენობა, რაც ჩვენ პანდემიამდე გქონდა და სიხშირეების რაოდენობა პირდაპირ რეისების სიხშირეების რაოდენობა აღდგა ასევე დაახლოებით 65%-ით. ივლისში ერთს გაგიმჟღავნებთ, რომ უკეთესი მდგომარეობა გვაქვს, რაც საქართველოს ფაქტობრივად აყენებს ერთ-ერთ ყველაზე სწრაფად აღდგენად ქვეყნებს შორის მსოფლიოს ბაზარზე. კარგი დინამიკა არა მხოლოდ ის, რომ ავიაკომპანიები ბრუნდებიან, არამედ მათი რეისების შესრულების სიხშირეც სწრაფად მზარდია, თუ კი ისინი იწყებენ კვირაში 2 სიხშირით, შემდგომში უკვე ზრდიან მოკლევადაში 3, 4 და 5 სიხშირით, რაც ხელს უწყობს კიდევ ერთხელ ხაზგაუსვა ტურიზმის გაძლიერებას, რაც შეეხება ახალ ავიაკომპანიებს, ჩვენ გვაქვს მიმდინარე მოლაპარაკებები, ისევე როგორც ჩვენ ძველ პარტნიორ ავიაკომპანიებთან, რომლებიც დღეს არ დაფრინავენ პანდემიიდან გამომდინარე, რომ ვიზრუნოთ მათ უკან დაბრუნებაზე და მეორე მხრივ ახალ ავიაკომპანიებზე, რომელსაც იმედი მაქვს, რომ მომდევნო პერიოდში გვექნება იმის შესაძლებლობა, რომ გაგიზიაროთ ის
წარმატებები, რომელსაც ერთობლივად გუნდთან ერთად მივაღწევთ. ფრენების აღდგენის დინამიკა საკმაოდ დამაიმედებელია. საინტერესოა რა ხდება ტურისტების რაოდენობის მიმართულებით, როგორია, რამდენი ტურისტი თუ გაქვთ მონაცემები, რამდენი ტურისტი გაატარეს საქართველოს აეროპორტებად და ამ მიმართულებით რამდენად სწრაფად მიდის ზრდა? მონაცემები გვაქვს, ივლისის თვის დასაწყისში იქნება უკვე გამოქვეყნებული ივნისის მონაცემები, სადაც ერთობლივად ვნახავთ უკვე იმ ნაკადს, რომელიც ჩვენ ქვეყანამ შეძლო და მიიღო ყველა მათ შორის აეროპორტიდან, ისევე როგორც სახმელეთოდან. აქ მნიშვნელოვანია ალბათ შევხედოთ უკვე ავიაციის მნიშვნელობას ჩვენი ტურიზმის სექტორისთვის. მოგახსენებთ, რომ 1 ივნისიდან გაიხსნა ჩვენმა ქვეყანამ ყოველ შემთხვევაში შეამსუბუქა ის რეგულაციები, რომელიც ჰქონდა სახმელეთო სასაზღვრო გამშვებ პუნქტებზე, თუმცა არსებობს ჯერ კიდევ ორი ქვეყანა ჩვენ მეზობელ ქვეყნებში, რომელსაც შიდა COVID რეგულაციებიდან გამომდინარე ეს შეზღუდვა თავისი მოქალაქეებისთვის კვლავ რჩებათ, რაც ერთის მხრივ სამწუხაროდ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ სრულფასოვნად არ გვაქვს შესაძლებლობა, რომ ჩვენი სურვილისამებრ ვუმასპინძლოთ ჩვენ მეზობელ ქვეყნებს ის ასე ვთქვათ მოქალაქეებს და მოგზაურებს ჩვენ ქვეყანაში და მეორე მხრივ უკვე ძალიან აქტიურად ის საჰაერო მიმოსვლები, რომლებიც გვაქვს, თავისი წვლილი შეაქვს ჩვენი ქვეყნის ტურიზმის განვითარებაში. რა თქმა უნდა, დინამიკა განსხვავებულია, მაგრამ დინამიკა მეორე მხრივ პოზიტიური. ახლა ბათუმის საერთაშორისო აეროპორტი მაგალითად რომ მოვიყვანოთ, ივნისის თვეში პირველი აეროპორტია, რომელიც იგივე ნიშნულზე გავიდა სიხშირეების კუთხით, რაც ჩვენ გვქონდა COVID პანდემიამდე. ეს არის ის ძალიან სწრაფი და ძალიან ჯანსაღი ერთის მხრივ აღდგენის ტემპი, რომელთაც ჩვენ რა თქმა უნდა ძალიან ვამაყობთ. აქ მნიშვნელოვანია უკვე ის, რომ ჩვენ ერთობლივად შევძლოთ, რომ მოვიზიდოთ მეტი ტურისტი იმ არსებული სიხშირეებით და იმ არსებული რეისების მეშვეობით, რომელზეც ასევე ერთობლივად ვმუშაობთ. რა თქმა უნდა, ზოგადად დინამიკა მერყევია მთელი მსოფლიოს მასშტაბით, აღდგენა ტურიზმის ჭრილში უფრო მეტ დროს საჭიროებს, ვიდრე შეიძლება თქვა ავიაციის ნაწილში იყოს, მაგრამ იმეც ვიქონიებთ, რომ სრულფასოვნად გახსნილი სახმელეთო საზღვრები, ისევე როგორც გაზრდილი ავიამიმოსვლა, ძალიან მალე შეგვეძლებინებს იმას, რომ ყველა ის ადამიანი, რომელიც წლების განმავლობაში ტურიზმში დასაქმების ადგილებს ქმნიდა, ან იყო დასაქმებული, სწრაფად დაუბრუნდეს სამუშაო ადგილებს და მეორე მხრივ, რა თქმა უნდა, ჩვენ ძალიან სწრაფად უნდა ვნახოთ ტურიზმის პოზიტიური ზეგავლენა ჩვენი ქვეყნის ეკონომიკაზე. ცოტა დრო გრჩება და მინდა რომ ორი კითხვა მოვასწროთ. საინტერესოა რა ტურისტული აქტივობები იგეგმება ქვეყნის სწორი პოზიციონირებისთვის, იმისთვის, რომ უფრო მეტი ტურისტი შემოვიყვანოთ ქვეყანაში და რომელ ქვეყნებზე კეთდება აქცია? პირველ რიგში მოგახსენებთ, რომ ჩვენ გულწრფელად გეტყვით, რომ ძალიან ფრთხილად ვუდგებით მათ შორის საპრომოციო აქტივობებს, ისევე როგორც ზოგადად გახსნებს და თავად ხართ მოწმენი, როგორ ფრთხილი ეტაპებით მივდიოდით და ეტაპობრივად იხსნებოდა ყველა ის შიდა შეზღუდვა, რომელიც COVID პანდემიიდან გამომდინარე სახელმწიფოს მოუწია, რომ დაეწესებინა. მიზეზი ამისა არის ერთი და უმთავრესი. პირველი ეს არის ის, რომ ჩვენ შევინარჩუნოთ სტაბილური ეპიდემიოლოგიობა და ვიზრუნოთ ამით თითოეული ჩვენი მოქალაქეების ჯანმრთელობაზე და მეორეს მხრივ ეს უნდა იყოს გარანტი იმისა, რომ ტურიზმის ინდუსტრიამ სტაბილურად და მდგრადად განაგრძოს აღდგენა და ჩვენ აღარ გქონდეს რყევები ეპიდემიოლოგიობის გაუარესებისა თუ გაუმჯობესების ფაქტორიდან გამომდინარე. ეს არის პირველი ამოცანა. შემდგომში უკვე რა თქმა უნდა ამ ამოცანიდან გამომდინარე ჩვენ გვიწევს, რომ სწორედ განსაზღვროთ რომელ ქვეყნებზე ვაკეთებთ ჩვენი ქვეყნის სწორებას. სად ვახდენთ ქვეყნის პოპულარიზაციას. ეს არის პირველ რიგში ქვეყნები, სადაც ვაქცინაციის მაღალი დონე არსებობს, მათ შორის როგორიც არის ისრაელი, მათ შორის ევროკავშირის წევრი ქვეყნები, სპარსეთის ყურის ქვეყნები და ასე შემდეგ. და მეორე კრიტერიუმი ეს არის ის სტაბილური ეპიდემიოლოგიობა, რომელიც შეიძლება არსებობდეს ჩვენთვის საინტერესო ტურისტულად მიმზიდველ ქვეყნებში. თუმცა ეს ამ ქვეყნების სია მუდმივად განახლებადია, რადგან როგორც მოგეხსენებათ, ეპიდემიოლოგიობა გლობალურად საკმაოდ ცვალებადია. თავარი არის ის, რომ ჩვენ შევძლოთ შემოვიყვანოთ შედარებით უფრო მხარჯველუნარიანი ტურისტები ქვეყანაში და იმ ქვეყნებიდან, სადაც მაღალი ვაქცინაციის დონეა და რისკები უნებლიე იმპორტირებული ვირუსის იქნება ფაქტობრივად ნულოვანი. კითხვები კიდევ ბევრი მაქვს, თუმცა სამწუხაროდ დრო ამოიწურა. მადლობა საინტერესო საუბრისთვის და გისურვებ წარმატებას. მადლობა. ბიზნეს პარტნიორი შეკითხებს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილე მარიამ ქრივიშვილი პასუხობდა. ასეთი იყო ბიზნეს პარტნიორი დღეს. ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით ხვალ 14 საათსა და 20 წუთზე. ნახვამდის.